ვაჟიკას თოვის ფერს. სერზე ამას ჩუდი. ამახე. აჟღერებ ვერცხლის ფულს. მე კერის ცეცხლთან მშავდები, მესამე აყვანს გულზე ვარ. გულაღად მოან ავარდებ მინდორზე ლურჯა იაბოს. ცისპირ მთიბავთა თვალებში შენი სურვილი კიაფობს. მოხვალდა ნაბილი კარზე, ყვავილდება პირიმზე. გიკოცნის თვალებს, ცის თვალებს, ქეცსაც დენილი დილის მზე. აი ძრახები მღიმარი, ცამნათობთ რას დაეხსნები. წინა ვაჟიკაც შავის წარ, მღერალი შენი ლექსებით. ბევრჯელ გავბედე, გეჯიბრე, ნისლებ დავქსელე რითმებად. შენ გახსენები ზღიმილით ერთ მეც მამხედოს იქნება. იორს ამასდევ წყალდაწყალ, ლექსად აჟღერებ ფულხითა. ვინახარ ქალავ ჩემ ქმარს რომ მთელ საქალეთა დუღირხარ. მოხვალ ქალბნელი, დაგიხვდი, ქალთა რაფერა, ქალმიწა. ვერც აქალობით, ვერც თმენით, ხვარამზეობით გავასწარ.